სამომშვიდობის პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ თემა მე ნანა რობაკიძე ვარ ჩვენი დღევანდელი თემა გახლავთ კულტურა ზოგადად აი ამ სახელწოდებით მინდა გაგაცნოთ ჩვენი დღევანდელი თემის შენაარსი და როცა საქართველოზე არის საუბარი ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავთ ჩვენს ტრადიციებს კულტურას და ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ იმაზეც თუ რას აკეთებენ ახალგაზრდები ამ თვალსაზრისით და ზოგადად რა ხდება კულტურის სამსახურში დღეს ჩვენ ამ თემებზე პირდაპირ საუბრობთ პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სპორტის განათლების ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურის წარმომადგენლები უფროსის მოადგილეები მაია მუროსიძე და მანანა მანაგაძე და ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების უფროსი თამარ ნიკოლეიშვილი ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის დღეს არის ერთგვარი შემაჯამებელი გადაცემა 2015 წელში რა გააკეთა თქვენმა კონკრეტულად თქვენმა სამსახურმა რა ვერ გააკეთა იმიტომ რომ ალბათ აუცილებლად იქნებოდა პრობლემები მე ყოველ შემთხვევაში ასე მგონია და რა გაქვთ სამომავლოდ დაგეგმილი ტელემაყურებლებს შეუძლიათ შემოგვიერთდნენ პირდაპირ ეთერში გააშხეროთ თქვენი მოსაზრება და ისაუბროთ ასევე იმის შესახებ თუ რა არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის დღეს ქუთაისში იმ კუთხით თუ რა უნდა გააკეთდეს კულტურის სფეროში რა პროექტები უნდა დაისახოს და ზოგადად კულტურის სამსახურის მესვეორთა მონაწილეობით რა უნდა კეთდებოდეს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ალბათ ქალწონ მანანა თქვენ როგორც უკვე ტრადიციულად ჩვენი გადაცემის სტუმარი და არაერთხელ ვისაუბრე აი ამ თემებზე თუ შეიძლება დღეს აი შემაჯამებელი გადაცემის ფორმა რომ მივცეთ. მოგესალმებით. მე ვესალმები მაყურებელს. მადლობა მოგახსენებთ რომ მოგვეცით საშუალება გვესაუბრა. იმ ღონისძიებებზე, იმ აქტივობებზე, იმ საქმიანობაზე, რაც მთელი წლის განმავლობაში ჩვენი გუნდის მიერ ხორციელდებოდა თვითმმართველობის სახელით, თქვენ აღნიშნეთ, რომ კულტურაზე გვექნება საუბარი და სპორტი ერთ-ერთი დიდი კულტურა არის, სწორედ და ამ შემთხვევაში მე როგორც სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა კურატორი ძირითადად აქცენტებს გავაკეთებ სწორედ იმ სფეროებზე, რა სფეროსაც მე უყურირებ და ამ შემთხვევაში დავიწყებდი სპორტით, იმდენად რამდენადაც ჩვენთან სტუმრად არის ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების ხელმძღვანელი, რომელიც უფრო კონკრეტულად და დეტალურად ისაუბრებს იმ გამოწვევებზე, რაც მისი სამსახურის, მისი განყოფილების მიმართ არსებობს და იმ პრობლემებსა თუ იმ ინტერესებზე, რაც ახალგაზრდობის კუთხით არის ზოგადად ახალგაზრდობისათვის არის ზოგადად დამახასიათებელი. დავიწყე პირველ ყოვლისა იმით, რომ ქუთაისი მართლაც რომ არის სპორტული ტრადიციების ქალაქი და ამ ტრადიციებს ჩვენი ქალაქი ინარჩუნებს, არათუ ინარჩუნებს, არამედ აუმჯობესებს კიდეც და ამის დასტური არის სწორედ ის, რომ როდესაც ჩვენ მუშაობთ ახლა უკვე შემაჯამებელ ანგარიშს ვამზადებთ და წლის შედეგი ბუნებრივია, საინტერესო არის, მაშინ როდესაც იხარჯება ბიუჯეტის თანხა და ეს თანხა ხმარდება სწორედ იმset საინტერესო სფეროს, როგორიც არის სპორტი, ბოლოს ითვლიან შედეგებს, ანუ რით იყო მნიშვნელოვანი ეს წელი სპორტულ ცხოვრებაში, რა ხარვეზები გქონდა, რა გამოწვევების წინაშე ვიდეკით და ვიდგებით მომავალში და ზოგადად როგორ შეიძლება შეფასდეს ამ მიმართულებით გაწეული საქმიანობა. პირველ ყოვლისა ვიტყოდი იმას, რომ ერთი ციფრით საკმარისია იმისათვის, თუ სპორტული ცხოვრება რა დონეზე არის და რამდენად ტრადიციული ქალაქი არის ქუთაისი. 2015 წელს მსოფლიოს, ევროპის, მსოფლიო თასის, ევროპის თასის სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებს და სათუ ევროპულ ჩემპიონატში ქუთაისელმა სპორტსმენებმა არც მეტი და არც ნაკლები 326 ოქროთი გაგვახარეს. ერთი წლის მანძილზე და ალბათ დამეთანხმება მაყურებელი და დამეთანხმებით სტუდიაში მყოფთ, რომ საკმაოდ დიდი და ალბათ 10ჯერ და 20ჯერ ჩვენზე მრავალრიცხოვანი ქალაქები ვერ დაიტრაბახებენ ასეთი მაჩვენებლით. და მით უფრო რომ აქედან საკმაოდ დიდი რაოდენობა სწორედ არის მსოფლიოს, ევროპისა თუ საერთაშორისო ტურნირებზე მოპოვებული ოქროს მედლები. საკმაოდ მაღალი ციფრია, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა და მხოლოდ აი ამ წლის მანძილზე მოხდა თუ ანალოგი კიდევ ჰქონდა ჩვენ გასულ წლებში? არა, წლევანდელი შედეგები გაუმჯობესებული არის გასულ წელთან შედარებით, თუმცა მე მინდა ვთქვა რომ გასულ წელსაც საკმაოდ წარმატებული წელი იყო სპორტის ცხოვრებაში. ეს ბუნებრივია არ მოდის თავისით ეს შედეგები. ეს არის დაუღალავი შრომის შედეგი.
გაუღალავი შრომისა. თავად იმ ადამიანების მხრიდან, ვინც მოიპოვა ეს ოქრო, ანუ სპორტსმენებისა, რომლებსაც მადლობა უნდა უთხრათ იმისათვის, რომ მათ ასახელეს ჩვენი ქალაქი, ასახელეს ჩვენი ქვეყანა სხვადასხვა საერთაშორისო არენებზე და წარმატებები უსურვოთ და ამავდროულად ეს არის დიდი შრომის შედეგი იმ ადამიანებისა, რომლებიც დგანან მათ გვერდში, ესენი არიან მათი მწვრთნელები და ზოგადად მთლიანად იმ ადამიანებისადმი დიდი მადლობა უნდა გამოხატოთ, ვინც სპორტის პოლიტიკას ქმნის ამ ქალაქში და აქტიურად, აი ძალიან კარგი მენეჯმენტი და ძალიან კარგი ნამუშევარი არის, ფაქტი არის, შედეგი, რომელიც დაიდო ამ წლის განმავლობაში, გვაქვს რა თქმა უნდა სხვადასხვა წარმატებები გუნდებში. ბუნებრივია, ჭირდება ხელშეწყობა და სწორედ აქეთ მიდივარ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობისათვის ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ რომ გახლავთ სპორტი და სპორტისათვის ხელშეწყობა, ამას ემსახურება საქალაქო სამსახური, მათ შორის სპორტის განყოფილება აქვს წარმოდგენილი სამსახურის და მას ემსახურებენ სპორტულ გაერთიანებას, აიპ სპორტულ გაერთიანებას და სპორტული სკოლების გაერთიანება, რომლებიც ძალიან აქტიურად და ძალიან წარმატებულად და ძალიან გეგმაზომიერად ახორციელებენ თავიანთ საქმიანობას და სწორედ მათი დამსახურებაც არის სწორედ ის, რომ ჩვენ ესოდენ წარმატებული სპორტსმენები გვყავს და ესოდენ ღირსეულად წარდგებით ამა თუ იმ სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებსა თუ ჩემპიონატებზე. ალბათ მე მექნება კიდე, მე შემიძლია ვისაუბრო მთელი წლის განმავლობაში იმ ღონისძიებებზე, რომლებიც გატარდა, ეს იყო და შესრულდა, რა თქმა უნდა, ეს არის სხვადასხვა სახელობითი ტურნირები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში იყო გეგმაზობიერად გადანაწილებული და საკმაოდ აქტიურად, ფაქტიურად სპორტული ცხოვრება ქალაქში არ ჩამოდარა მთელი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გავხსენით ფაქტიურად სეზონი დავითობას, როდესაც 2014 წლის წარმატებული სპორტსმენები დავასახელეთ და დავაჯილდოვეთ ისინი, იქედან მოყოლებული ქალაქი აქტიურ სპორტულ ცხოვრებას ეწევა და ამავდროულად ბუნებრივია პროპორციულად აქტიურად საქმიანობს სპორტის განყოფილება, რომელმაც წლის განმავლობაში არაერთი საინტერესო ღონისძიება და ტურნირი დაგეგმა და გაუწია მას ორგანიზება. გარდა იმ ტურნირებისა, რომელიც იყო თვითმართველობის პროგრამით გათვალისწინებული, იყო ცვლილებებით, იყო ინიციატივებით და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ის, რაც დაემატა ამ ჩვენს მთელი წლით გაწერილ პროგრამას, ეს იყო სასკოლო სპორტული ოლიმპიადა, რომელიც იყო საკმაოდ საინტერესო თემა, რომელშიც დაახლოებით 1500-მდე ბავშვი მონაწილეობდა ქალაქის 40 საჯარო სკოლიდან და ეს იყო ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება, პოპულარიზაცია სპორტის სხვადასხვა სახეობების, ჩართულობა და ჩვენ არაერთხელ ამეთერითაც გაგვიცხადებია, რომ ჩვენი მიზანი იყო ბავშვები ვირტუალური თამაშებიდან გადმოგვეყვანა რეალურ ცხოვრებაში და მათ რეალურად სპორტულ მოედნებსა თუ სტადიონებზე თავიანთი ძალები მოესინჯათ და ძალიან ისინი ყოფ გამხდარიყვნენ იმ ტრადიციების გამგრძელებელი, რომელი ტრადიციების შედეგიც არის ის ციკლი, რაც მე ძალიან დავასახელეთ და აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას კაპიტან მანანა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, თუნდაც ერთი ფრაზა ყოფნის ამისთვის, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და როდესაც აი ამაზეა საუბარი, ალბათ მით უმეტეს მონდომებული იყოს, უნდა იყოს არა მარტო მოზარდითაობა, მათი მშობლები, ტრენერები, არამედ უნდა შეიქმნას არაჩვეულებრივი გარემო და ყველა პირობა იმისათვის, რომ მართლაც ჯანსაღითაობა დავამატებ, აი რადგან სპორტული ოლიმპიადაზე, სასკოლო ოლიმპიადაზე ამით ამოვწურავ თემას, განსაკუთრებული როლი და მნიშვნელობა სწორედ ადგილობრივ თვითმმართველობას და ქალაქის მერს ბატონ შოთა მურღულიას მიუძღვის, აი ამ სპორტული ოლიმპიადის წარმატებულად ჩატარებაში, როდესაც ჩვენ რესპუბლიკურ ფინალზე ვიყავით, აღინიშნა კიდეც იქ, რომ ქუთაისში ყველაზე ორგანიზებულად, ყველაზე წარმატებულად ჩატარდა აი ეს საპილოტე პროექტი, რასაც სასკოლო სპორტული ოლიმპიადა ქვია და არამხოლოდ ორგანიზება იყო ძალიან კარგი, არამედ თავად მოტივაციის ამაღლებაც მოხდა ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, როდესაც ფინალში მონაწილე გუნდების მიმართ იყო ძალიან დიდი ყურადღება გამოჩენილი ქალაქის ხელისუფლების მხრიდან და გარკვეულ წილად კი არა ძალიან მნიშვნელოვნად ასეთი ტიპის სახალისებები და თანადგომა შემდეგ აძლიერებს სურვილს იმისას, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს მსგავსი ტიპის სპორტულ ღონისძიებებში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა კაპიტან მანანა. მაია, რა ხდება აი თქვენი კუთხით, აი იგივე დავშვათ, როგორ შეიძლება მივაწოდოთ ინფორმაცია, რა ინფორმაციის მიწოდება შეგვიძლია ტელემაყურებლებისთვის, რა გაკეთდა და სად იყო ხარვეზი ყველაზე დიდი?
მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. Мы так итхрацом кураторов культурасა და განათლების სფეროს. Мы так итхрац, რომ ქუთაისი ოდითგანვე იყო კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი და აი ამ ტრადიციებს ჩვენ ვინარჩუნებთ, ცდილობთ ვინარჩუნოთ და კიდევ უფრო გავაღრმავოთ და ჩვენი სამსახურის აქტივობები ზუსტად მიმართული არის აი ამ ტრადიციების შენარჩუნებისა და გაღრმავებისაკენ. Мы так итхрац, ახლა ჩამოვთვალო, გავაკეთე ჩამონათვალი გასულ წელს დამალობაში კონკრეტულად რა ვიზიები იყო დაგეგმილი და რა შესულდა ჩვენი სამსახურის მიერ. Კერძოდ განათლების კუთხით მოგახსენებთ რამოდენიმე ინფორმაციას. ჩვენი სამსახური გეგმავს და ჰქონდა დაგეგმილი ძალიან მრავალი აქტივობები. კონკრეტულად აი ამ აქტივობებში ჩართული იყო როგორც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, ასე საჯარო სკოლის მოსწავლეები. Კერძოდ ჩავატარეთ დედის კვირეული, რომელიც საბავშვო ბაგაბაღების აღზრდელების მიერ იყო ძალებით იყო ჩატარებული. Აგრეთვე ბავშვთა დაცვის საერთაშორისო თვისადმი მიძღვნილ საქალაქო სპორტული ღონისძიება მხიარული სტარტები ჩატარდა სკოლამდელი დაწესებულების აღზრდელთა მონაწილეობით. Сос бавшта софрис მოსწავლეთა საგანმანათლებლო ხარდაჭერის განხორციელება უზრუნველყო ქალაქ ქუთაისის მერიამ. Კონკრეტულად ეს გამოიხატებოდა სოს ბავშვთა სოფლის ბავშვების დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისათვის ეროვნული გამოცდილების ჩაბარებაში დახმარების გაწევაში და მე დაგითხოთ რომ ეს საკმაოდ წარმატებული პროექტი აღმოჩნდა. ყველა მოსწავლე ჩაირიცხა უმაღლეს სასწავლებლებში და სახელმწიფო გრანტის მოპოვება შეძლო. აი ამ რა თქმა უნდა ამ აქტივობას ჩვენ მომდენო წელსაც გავაგრძელებთ. რაც შეეხება კიდევ მეორე აქტივობა, რომელიც ისევ სოს ბავშვთა სოფელს უკავშირდება, ქალაქის მერიამ დააფინანსა თეატრალური სპექტაკლის დადგმა ბავშვთა სოფლის აღსაზრდელების მიერ. ამ სპექტაკლმა მონაწილეობა მიიღო როგორც საქალაქო თეატრალურ ფესტივალში, ასევე მონაწილეობა მიიღო თურქეთში სამოყვარულო თეატრების ფესტივალზე. საკმაოდ დიდი წარმატება ხვდათ ბავშვებს წილად და ახლახან დაიდგა ახალი სპექტაკლი, რომელსაც აი ახლა დეკემბრის თვეში ჩატარდება ისევ თეატრალური სპექტაკლი და მაყურებელ შეუძლია იხილოს აი ამ ბავშვთა გამოსვლები. აქვე მით აღნიშნო თეატრალური სპექტაკლი, რომელიც საჯარო სკოლის მოსწავლეებისათვის ტარდება უკვე რამოდენიმე წელიწადია, ეს პროექტი ხორციელდება და საკმაოდ წარმატებითაც. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩატარდა ძალიან ბევრი კონკურსი განათლების განყოფილების მიერ. აღსანიშნავია ქართული ხელნაწერების კონკურსი, სადაც ხდებოდა მოსწავლეებმა, სადაც მონაწილეობა მიიღო როგორც მოსწავლეებმა, ასე მასწავლებლებმა და მოხდა მათი ფულადი დაჯილდოება. ყოველწლიურად ჯილდოვდებიან საერთაშორისო და რესპუბლიკურ ოლიმპიადებში გამარჯვებული მოსწავლეები. ეს არის ქალაქ ქუთაისის მერიის კეთილი ნება, ვინაიდან საჯარო სკოლები ჩვენს კომპეტენციაში უშუალოდ არ შემოდიან ამ კუთხით. ასევე მინდა აღნიშნო ტრადიციულად ქცეული 5 ოქტომბრის ღონისძიება, რომელიც მასწავლებელთა საერთაშორისო დღეს ეხება და აქ ხდება ქალაქ ქუთაისის ყველა სკოლის მასწავლებლის და ბაგაბაღების აღმზრდელების დაჯილდოება თითო წარმომადგენლის. Ну წელს იყო სიახლე, რომელიც ქუთაისის მერის ინიციატივით განხორციელდა. პირველად საქართველოში გამოიკვეთა ქუთაისში სამი საუკეთესო სკოლა, რომელთა შერჩევის პრინციპი იყო მათ არ უნდა ყოლოდათ საათესოთო გამოცდებში ჩაჭრილი მოსწავლეები და უნდა ქონოდათ მაღალი აკადემიური მოსება 8-9 ათკულაზე უნდა ქონებოდათ მოსწავლეებს ჩაბარებული საათესოთო გამოცდები. Ну ეს სკოლები აღმოჩნდნენ ქუთაისის ნომერ 1 საჯარო სკოლა, 51 და საჯარო სკოლა და კადეტთა სამხედრო ლიცეუმი. Და ქუთაისის მერიამ დააჯილდოვა როგორც ამ სკოლის კოლექტივები, ასევე დააჯილდოვა სკოლის დირექტორებით. გარდა ამისა კიდევ დამატებითი ბონუსი, რომელიც მიიღო სკოლამ და მასწავლებლებმა, ეს არის რომ აი ამ სამ სკოლას, საუკეთესო სკოლას мотиваციის გაზდით მიზნით ჩვენ ყველა იმ კონცერტსა და სპექტაკლზე პატიჟებთ, რომელიც ჩვენი მერიის მიერ არის ორგანიზებული. საკმაოდ კარგი წახალისებაა. დიახ, ძალიან კარგი და საკმაოდ ვფიქრობთ, რომ სხვა სკოლებისათვის ეს უნდა იყოს მაგალითის მიმცემი, სტიმულის მიმცემი და იმედია, რომ წელს შეიძლება სურათი ცოტა სხვანაირიც იყოს აი ამ კუთხით. რამდენიმე წელია ასევე წარმატებით ხორციელდება ბანაკი სოციალურ დაუცველი ოჯახების ბავშვებისა და წარჩინებული მოსწავლეებისათვის. წელს ამ ბანაკს დაემატა ახალი
შემეცნებით გასართობი ბანაკი მცირე აკადემია, რომელშიდაც არიან ჩართული საერთაშორისო რესპუბლიკურ ოლიმპიადებში გამარჯვებული და მონაწილე ბავშვები. ამ ბანაკის თავისებურება ის არის, რომ გარდა იმისა, რომ ბავშვები აქტიურად ისვენებენ, ბავშვებს ასევე გაკვეთილები უტარდებათ და ისინი ემზადებიან ეროვნული თუ საერთაშორისო ოლიმპიადებისათვის. და მწვრთნელები ამ შემთხვევაში არიან ამ საერთაშორისო საგნების საერთაშორისო ნაკრების ნაკრების პედაგოგები. Გარდა ამისა, აღსანიშნავი არის კიდევ ისიც, თქვენ ძალიან ცნობილი არის და ძალიან პოპულარული პროექტი ეტალონი და რა თქმა უნდა ქუთაისის მერია მხარს უჭერს ამ პროექტს და ახლახან ნოემბრის თვეში ჩატარდა ქალაქ ქუთაისის ეტალონი, ესე რომ ვთქვათ ეტალონი მოსწავლე იყო თქვენთან მოსწავლე მოწვეული და ქალაქის მერმა 15, ესე იგი გამარჯვა მეოცე სკოლის მოსწავლემ და ფინალში გასული 15-ვე ფინალისტი ქალაქის მერმა დააჯილდოვა საგზურებით ბანაკში. Да. Асаве ყოველწლიურად ვაწყობთ ჩვენ საზეიმო შეხვედრას მუზეუმის თანამშრომლებისათვის. Ну, ამას მიუსადა კეთხმა მუზეუმების საერთაშორისო დღეს, სადაც ხდება ღვაწმოსილი და გამოჩენილი მუზეუმელების დაჯილდოება. Კიდევ ერთი სიახლე, რომელიც შემოთავაზა ქუთაისის მერიამ, ესე ის, რომ ქალაქ ქუთაისის მერის ინიციატივით შემოღებული იქნა მერის სტიპენდიანტის წოდება. Да, დაჯილდოვდა 9 სკოლის მოსწავლე და 10 სტუდენტი და ეს მერის სტიპენდიანტები აპრილისთვიდან დეკემბრისთვის ჩათვით ღებულობენ მერის სტიპენდიას. ესეც არის საკმაოდ საპატიო და საკმაოდ სტიმულის მომცები მოსწავლეებისა და სტუდენტებისათვის. გარდა ამისა, კიდევ აი მრავალი კონკურსი არის, ჩვენს ვებგვერდზე არის ყველა აბსოლუტას ესენი ასახული და ყველა შეუძლია ჩაერთოს მათში. აი აღნიშნავდი კიდევ ახლა ჩემი სკოლის მატიანე, ესეც არის რომელიც დაგეგმილია. Да, დაგეგმილი არის, უკვე გამოცხადებული ეს, მაგრამ მომდევნო წელს მოხდება უშუალოდ კონკურსი და შეფასება. კონკურსი რა თვალისწინებს? კონკურსი თვალისწინებს სკოლებმა, სკოლის მოსწავლეებმა უნდა შეისწავლონ თავიანთი სკოლის ისტორია და უნდა შექმნან თვითონ სკოლის დია. უნდა შეისწავლონ თავიანთი სკოლის ისტორია, უნდა შექმნან ბლოგები, განათავსონ ინტერნეტში და უნდა შექმნან ასევე თავის სკოლის მუზეუმები. Да, ну, შეფასება სამი საუკეთესო სკოლის ბლოგი და შესაბამისად სამი სკოლის მუზეუმი და გარდა ამისა კიდევ გამოიცემა წიგნი, სადაც იქნება ასახული მთელი ქუთაისის სკოლების ისტორია. Ну, ეს ძალზე საინტერესო იქნება ალბათ. Ну, ასეთი წიგნი მე მგონი ჯერ არ არის გამოცემული და ძალიან კარგი საჩუქარიც იქნება მოსწავლეებისა და საერთოდ სკოლის პედაგოგიური საზოგადოებისათვის და ქალაქის მცხოვრებთათვის. გარდა ამისა, არის კიდევ ერთი კონკურსი, ძალიან მნიშვნელოვანი, იცით თქვენ რომ მომდევნო წელი, 2016 წელი, UNESCO-მ გამოაცხადა შოთა რუსთაველის წლად. 850 წლის იუბილესადმი მიძღვნილი, აი ჩვენს ვეხმაურებით, რა თქმა უნდა, ამ თარიღს და უკვე ეხლავე დავიწყეთ ზრუნვა და გამოაცხადეთ კონკურსი ჩემი ვეფხისტყაოსანი, რაც გულისხმობს აი ეს გამოვიყენეთ ეს რა თქმა ჩვენ ბატონ მერაკვიცარიძის იდეა არის, რომელიც ესე იგი თითო ტაებს აწერინებს, გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეებს, პიროვნებებს, აი ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ სკოლის მოსწავლეების ძალით ყველა საჯარო სკოლის თუ კერძო სკოლის მოსწავლე, ვინც სურვილს გამოთქვამს ჩაერთოს ამ კონკურსში, თვითონ დაწეროს აი ვებხისტყაოსანი, არის ერთი ფურცელი იქნება, ერთი თავი იქნება, ну, როგორც მოხდება, ეხა გადანაწილება გააჩნია რაოდენობა სურვილთა როგორ იქნება. Და შემდეგ აი ეს კალიგრაფიულად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, გადაწერილი ძალიან ლამაზად, ეს შემდეგ აი კინძება და გადაეცემა მუზეუმს და ეს იქნება დიდი საჩუქარი. Და პარალელურად გვინდა ჩვენ არამხოლოდ გადაწერონ ბავშვებმა ვებხისტყაოსანი, ასევე გვინდა აი ილუსტრაციებიც გავაკეთოთ. ეს უკვე მეორე კონკურსი იქნება, რომ მათი შეხედულებით აი როგორ უნდა იყოს. გარდა ამისა, ეხლა მინდა ვისარგებლო შემთხვევით, აი ეხლა მიმდინარეობს კონკურსი, უშუალოდ ყველაზე კრეატიული ნაძვის სახალხო ნაძვის ხე და მე დამოუწოდა სკოლებს, რომ აქტიურად ჩაერთონ ამ კონკურსში. ეს სკოლებისთვის არის გამოცხადებული. ეს არის ორი კატეგორიის კონკურსი გვაქვს. ერთი არის საჯარო და კერძო სკოლის მოსწავლეებისათვის გამოცხადებული და მეორე არის დაწესებულებებისათვის და ორგანიზაციებისათვის. ასე რომ ორივეს მინდა მიმართო, ყველას მინდა მიმართო, ვინც დაინტერესდება, რომ ჩაერთონ აქტიურად ამ კონკურსში. ნაძვის ადუნდა. ნაძვი ეხა გეტყვით ახლა. აი რა შეიძლება საჯარო სკოლის მოს
სწავლებს. ვინაიდან ახლა ჩვენ საახალწო ღონისძიებები ახლა ვისაუბრებთ ალბათ შემდეგ. უფრო ქალაქის ცენტრში გვაქვს და ქალაქის რეაბილიტირებულ უბანში დაგეგმილი. ამიტომ არ გვინდა რომ დაგჭეს სხვა უბნები ქალაქის, ესე რომ ვთქვათ, ყურადღების გარეშე და გვინდა რომ აი სკოლის მოსწავლეების ძალებით აი სკოლებმა ესეთი ცენტრები შექმნა და სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ან სკოლის ეზოში, როგორაც მოუხერხდებათ, ბავშვებმა თავისი ძალებით, თავისი ფანტაზიის მიხედვით, უნდათ მეორადი მასალის გამოყენებით, თავისი ხელნაკეთი სათამაშოებით გააწონ აი ეს ნაძვის ხეები და ჩატარდება ამ ნაძვის ხეების კონკურსი. ეს იქნება საკონკურსო, მაგრამ არის კიდევ არასაკონკურსო პირობა. Ну, უნდა ჩაატარონ ბავშვებმა საახალწლო შოუ 15-20 წუთის განმავლობაში ისევ ქუჩაში და ისევ ეზოში, რომ შეუქმნან მოსახლეობასაც საახალწლო განწყობა. ეს არის უბრალოდ მათნებას სურვილზე დამოკიდებული, თუ მათ ექნებათ ამისი სურვილი, მაგრამ ეს კონკურსი არ იქნება, საკონკურსოდ არ იქნება ეს ღონისძიება. და რაც შეეხება დაჯილდოებას, კომისია აბსოლუტურად განაცხადებს ღებულობს ჩვენ ახლა რომელ სკოლებს აქვს სურვილი ჩაერთონ ამ კონკურსში და კომისია ჩამოივლის, შეაფასებს ნაძვის ხეებს და გამარჯვებულების დაჯილდოება მოხდება 31 დეკემბერს, აი გალა კონცერტი რომ წარიმართება აი მაშინ. და რა იქნება პრიზად? თუ შეიძლება ეს რომ გავაჟღეროთ იმ რაინდა მოტივაცია არა სუფთი მოტივაცია რომ გაიზარდოს. მოტივაცია ეხა პრიზები იმდენად მნიშვნელოვანი შეიძლება არ იყოს როგორც უშუალოდ პროცესი და მონაწილეობა, მაგრამ ჩვენ საკმაოდ გემრიელი პრიზი გვაქვს დაწესებული, დიდი საახალწლო ტორტი ექნებათ ბავშვებს. ყველა საჩუქარი რა თქმა უნდა სასიამოვნოა. აქ ამ შემთხვევაში უფრო მონაწილეობა არის მნიშვნელოვანი და ის საახალწლო განწყობის თავისთავადაც შექმნა და ირგვლივ ყოფებთვისაც შექმნა. ძალიან საინტერესო, მეგონი თვითონ კრეატიულია თვითონ კონკურსი და მე არ ვიცი გასულწლებში მსგავსი კონკურსები ტარდებოდა თუ არა. ყოველ შემთხვევაში მე მგონი პირველი წელს ამ ბავშვებს ძალიან გაუმართლათ და ჩართული არის თელი ქალაქი რა თქმა უნდა და მოუწოდებ მაქსიმალური აქტივობისაკენ. კაპიტონ მაია, მე ვიცი რომ თქვენ არ ამოგიწურიათ ის იმის საუბარი იმის შესახებ თუ რა განხორციელდა არა ან რა გაქვთ გეგმებში, მაგრამ უდით კაპიტონ თამარ შევეკითხებ და შემდეგ ისევ განვახსოთ საუბარი. თამარ, მე გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე რომ აი ძირითადად რატომ გას მიმაჩნია რომ ყველაზე მეტი დატვირთვა ალბათ ახალგაზრდებზე უნდა გადავიდეს და ყველაზე მეტი პროექტი ის განხორციელება მათ უნდა დაეთმოთ, იმიტომ რომ ეს ის ძალაა რომელმაც უნდა შეინარჩუნოს ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და აი საქართველო მათ უნდა ასახელონ. მე რა თქმა უნდა სხვა ასაკის ადამიანებს ძალიან დიდ პატივს, მაგრამ დიდი აი ფართო გზა უნდა მივცეთ ახალგაზრდებს და დაინტერესებას უნდა იყოს საკმაოდ. საინტერესოა თქვენ რას გვეტყვით, რამდენად წარმატებული იყო 2015 წელი და მე მინდა ასევე ისაუბროთ პრობლემების შესახებ, სად იყო ყველაზე მეტი დიახ პრობლემა, რატომ იდგა ეს დღისასრულში აი პრობლემა ხარვეზი რა, საიდან მომდინარეობდა? მოგესალმებით ქალბატონო ნანა, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პრობლემები რა თქმა უნდა იყო, დავიწყე პრობლემები, ლუკას ბოლოში მოვიტოვებ. ანუ პრობლემა იყო ძირითადად ახალგაზრდების ჩართულობა და პრობლემა იყო ახალგაზრდობის დობის ფაქტორი ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობისადმი. რატომღაც მიაჩნდათ რომ არ ვიცი წინა წლებში როგორ იყო და რა პრაქტიკა არსებობდა ამ ქალაქში, მაგრამ რატომღაც მიაჩნდათ რომ აი თუნდაც ბანაკებში მოხვედრა იყო ერთეულების ხვედრი და ეს იყო მხოლოდ რჩეულთა რჩეულებისთვის შესაძლებლობა. აი მაგალითად მიაჩნდათ ახალგაზრდებს რომ აზრი არ აქვს რაიმე ინიციატივით, რაიმე იდეით მიმართონ მერიას, რადგან მათი აზრი მაინც არსად არ დაფიქსირდება და მათი იდეას არავინ არ დაუჭერს მხარს. ახალგაზრდებს არ ქონდათ мотиваცია, რომ მოსულიყვნენ ჩვენთან და რაღაც შეეთავაზებინათ, თუნდაც რა უნდათ და რის გაკეთებას ისურვებდნენ და მე სხვათა შორის საკმაოდ ამაყივარ ამით, რომ ეს стереოტიპები გარკვეულწილად დავამსხვრეთ, რაც შევძელით. Ну, რა თქმა უნდა, გასაკეთებელი და სამუშაო ძალიან ბევრია და იმედი მაქვს რომ ისევ ახალგაზრდები ჩაერთვებიან თვითონ და თვითონ ახალგაზრდები ჩვენთან ერთად გაავრცელებენ ინფორმაციას. დავიწყებ ბანაკების პროექტით. თავიდან ცოტა ისეთი როგორც აღნიშნე ისეთი ნიჰილისტურად უდგებოდნენ ამ საკითხს რომ აზრი არ აქვს ბანაკზე, ოცნებასაც კი და ასე შემდეგ და ჩვენ დავიწყეთ პირველი რაც გავაკეთეთ თებერვლის ბოლოს გავაკეთეთ ახალგაზრდული ბანაკი, სადაც ახალგაზრდები შეირჩნენ კონკურსის წესით. ანუ ნებისმიერ ახალგაზრდა შეიძლება
შეიძლება შეეძლო სპეციალური აპლიკაცია, რომელიც ხელმისაწვდომი იყო ყველა ადამიანისათვის, ნებისმიერ ქუთაისელ ახალგაზრდას. შეავსებდნენ ამ აპლიკაციას, შემდეგ გადავარჩევდით აპლიკაციებს, შემდეგ მოხდებოდა ჟიურისთან მათი გასაუბრება და შესაბამისად მოხდებოდნენ ბანაკში. თან შევცვალეთ ბანაკების სისტემას, ანუ ეს არისო ბანაკი, სადაც ახალგაზრდები მხოლოდ წავიდოდნენ, ერთი კვირის განმავლობაში დაისვენებდნენ და ჩამოვიდოდნენ. და იქ იყო რა თქმა უნდა დასვენების და გართობის ელემენტებიც, მაგრამ ძირითადი დატვირთვა მაინც გავაკეთეთ არაფორმალურ განათლებაზე. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ახალგაზრდების პრობლემაზე, თუნდაც დასაქმების პრობლემაზე, ხშირად აღვნიშნავთ ჩვენც და ახალგაზრდებიც, რომ იღებენ ისინი შესაბამის აკადემიურ განათლებას, მაგრამ არაფორმალური განათლება არ აქვთ შესაბამის. ისე მით უმეტეს ქუთაისში ამდენ ხანს არ იყო ბევრი საშუალება იმის, რომ მივსულიყავი თქვა კარგ ცენტრში, დავსწრებოდით კარგ ტრენინგებს. საბედნიეროდ ახლა საკმაოდ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია გააქტიურდა ამ მხრივ და რა თქმა უნდა უწყობთ ახალგაზრდებს ჩვენს ხელს და პირველი ბანაკი, რომელიც გავაკეთეთ ბაკურიანში, გავაკეთეთ გაეროს ახალგაზრდულ ცენტრთან ერთად. კიდევ ერთხელ გადავხდი მათ მადლობას იმ უანგარო თანადგომისთვის და დახმარებისთვის, რომელიც მაშინ გაგვიწიეს, იმიტომ რომ ფაქტურად ჩვენთან არ არსებობდა ახალგაზრდების ბაზა, რომლებიც მოგვეხმარებოდნენ მარებოდნენ ამ ბანაკის ორგანიზებაში. ფაქტიურად ორმა თანამშრომელმა გაეროს ახალგაზრდულ ცენტრთან ერთად წავიყვანეთ ეს ბავშვები, ერთი კვირის განმავლობაში ვესწრებოდით ტრენინგებს. საკმაოდ რთული იყო, რა თქმა უნდა, არა ჩვეულებრივ გარემოში მათი ერთ ადგილზე გაჩერება და თუნდაც ტრენინგებზე დასწრება, მაგრამ პროგრამა იმდენად კარგად იყო შედგენილი, რომ ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, ესწრებოდნენ სიხარულით და შედეგად ჩვენ მივიღეთ ის, რომ მივიღეთ საკმაოდ კარგი და ძლიერი ახალგაზრდული გუნდი, რომელიც დღეს ჩვენს გვერდით არის, ეგრეთ წოდებული მერიის ახალგაზრდული, როგორც თვითონ უწოდებენ ხოლმე თავს და როგორც სხვებიც მოიხსენიებენ ხოლმე, ანუ ახალგაზრდები, რომლებიც შემდეგ ბანაკებში უკვე თვითონ წამოვიდნენ როგორც ლიდერები, როგორც ტრენერები. მას შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ კიდევ რამდენიმე ბანაკი, ერთი მოსწავლეებისთვის საზაფხულო ბანაკი, საშემოდგომო სკოლა, რაშიც აქტიურად იყვნენ ჩართულები და თქვენი ეთერით მათაც დიდ მადლობას გადავხდი ამ აქტიურობისთვის. ასაკი რომელი ეს? ახალგაზრდული ასაკი საქართველოს პოლიტიკის დოკუმენტის მიხედვით 19-დან 29 წლამდე განისაზღვრებოდა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ანუ ეს ჯგუფი მთლიანად მოვიცვათ, ანუ ბუნებრივია 14 და 29 წლის ახალგაზრდას ერთად ვერ წაიყვანთ ბანაკში, ხო? ანუ დიახ, ურექსში წავდა წაყვანილი სკოლის მოსწავლეები, ანუ აქტიური, მონდომებული, წარმატებული ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები, ხოლო ბაკურიანი საშემოდგომო სკოლა გაკეთდა 18-დან 29 წლამდე ასაკის ახალგაზრდებისთვის. ეხლა აღნიშნა უახლოეს პროექტი, რომელიც ხორციელდება დამწყები ჟურნალისტებისათვის, ანუ იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც სწავლობენ ჟურნალისტიკის სპეციალობაზე, რომლებიც არ არიან სტუდენტები, მაგრამ სწავლობენ სკოლაში, აკეთებენ ბლოგებს, არიან აქტიური მოქალაქე ჟურნალისტები, ასე ვთქვა. ეს ეს სფერო გამოყავით, ხო? გამოყავით ნამდვილად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ მათთვის ძალიან კარგი იქნება ის ტრენინგები, რომლებსაც დაესწრებიან და რომლებსაც პრაქტიკოსი ჟურნალისტები ჩაუტარებენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი უნივერსიტეტი, სადაც მართლაც კარგი ლექტორები ასწავლიან ჟურნალისტიკის სპეციალობას, მაგრამ სამწუხაროდ არ არის ბაზა, სადაც ბავშვები გაივლიან პრაქტიკებს და პრაქტიკოს ჟურნალისტებს უშუალოდ დაელაპარაკებენ და მათგან მიიღებენ რჩევებს და ამიტომ ესეთი გადავწყვიტეთ ესეთი პროექტის გაკეთება, რაც ვფიქრობ საკმაოდ შედეგისმომტანი იქნება. ასევე გამოვყოფ იმ ახალგაზრდების ჯგუფს, რომლებიც ეგრეთ წოდებული საქართველოს მოხალისის პროექტში იყვნენ ჩართულები და ეხლა ჩვენთანაც აქტიურად არიან ჩართული ჩვენ სხვადასხვა პროექტებში და ასევე სიამაყით გამოვყოფ ჩვენი ახალგაზრდა მოხალისეების როლს დღეს, ანუ იმ ყველა განხორციელებულ პროექტში, რომელიც ქალაქში კეთდება. ანუ მოხალისეობის კულტურა სამწუხაროდ არ იყო ქალაქში საკმაოდ მაღალი და ეხლა მინდა გითხრათ, რომ კარგად აქვთ ახალგაზრდებს შეგნებული, თუ რას ნიშნავს მოხალისეობა და რატომ არის ეს კულტურა? ძალიან ბევრ ევროპულ ქალაქშიც არ არის ჯერ კიდევ ისე, ხო? ამ მხრივ ქუთაისი სხვათაშორის უკვე ძალიან აქტიურია და სხვათაშორის პროექტ საქართველოს მოხალისის ყველაზე გამორჩეული და წარმატებული მოხალისე სწორედ ქუთაისელი მოხალისე შაკო ჯინჯარაძე გახდა, გადასცეს პრიზი. ამაყი ვარ ამ ფაქტით, რომ შაკო ერთ-ერთ საუკეთესო მოხალისედ დასახელდა.
ანუ ახალგაზრდები ესე ვიტყოდი რომ ვერ ხედავდნენ ხოლმე საკუთარ როლს და საკუთარ ადგილს, ასევე საკუთარ პასუხისმგებლობასაც ხშირად ვერ განიცდიდნენ იმ დონეზე, როგორც საჭირო იყო და დღეს უკვე თვითონ იციან რომ მათი თითოეული მათგანის აქტივობა მნიშვნელოვანია და თითოეული მათგანის მიერ გაკეთებული საქმე წაადგება ამ ქალაქს და არ უნდა დაიკრიბონ გულხელი და არ უნდა დაელოდონ როდის მივა მათთან მერია და როდის გაუკეთებს რაღაც პროექტს, არამედ მათგან მოდის ხოლმე ინიციატივები. ჩვენ გვაქვს კიდევაც მუხლი ჩადებული სპეციალური, რომლითაც ახალგაზრდული ინიციატივები ფინანსდება ბიუჯეტიდან და ვისურვებდი, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტი ფული გვქონოდა და რომ უფრო მეტი ინიციატივა დაფინანსებულიყო ახალგაზრდების მიერ წარმოდგენილი. ჩვენ სხვა პროექტებიც გვაქვს, მათ შორის აუცილებლად ვისაუბრეთ სხვა პროექტებზე. ეს ძალიან დამაინტერესა მოხალისეობის, მოხალისეთა ერთ-ერთი გამარჯვებული, რომელიც უკვე დაასახელეთ და აი რა შედიოდა, რას აკეთებდა ეს მოზარდი, თუ შეიძლება სხვასაც რომ გავაცნოთ და რამ გამოიწვია ემისი ასე გამოყოფა სხვა ჯგუფიდან. ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, მაგრამ მოდით ამაზე ვისაუბროთ გადაცემის მეორე ბლოკში. რეკლამაზე კი წევს გასვლა, რამდენიმე წუთში კვაპირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. ჩვენ კვაპირდაპირ ეთერში ვართ, საუბრობდით მოხალისეობის შესახებ და რა გამოიკვეთა, რა გააკეთა შაკო ჯინჭარაძემ და რატომ დაიმსახურა მან წარმატებული მოხალისის წოდება. მოგახსენებთ, შაკო ჯინჭარაძე არის პროექტ საქართველოს მოხალისის მონაწილე. საქართველოს მოხალისის ახორციელებდა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, რომელშიც ჩართული თითო რაიონიდან ჩართული იყო ორ-ორი მოხალისე. შაკო ჯინჭარაძეზე ვიტყოდი, არის ძალიან აქტიური ახალგაზრდა. აი არ მოასწონებს ადამიანს თუ კი რაღაცა ჩაიფიქრა და სულ აქვს აი გრანდიოზული იდეები, როგორც წესი. შაკომ გააკეთა სოციალური საწარმო თაირისისათვის კრისტალთან ერთად, მაგალითად ძალიან კარგი საქმე არის. ასევე ჩვენ საქართველოს მოხალისებთან, შაკოსთან და კიდევ რამდენიმე რაიონის მოხალისებთან ერთად გავაკეთეთ პროექტი „წიგნის ოსებს მიღმა“. ალბათ გეცოდინებათ ამ პროექტის შესახებ, წიგნები შევაგროვეთ პატიმრებისათვის. დიახ, ასევე მართლა არაერთი აქცია, დასუფთავების აქცია იქნებოდა ეს, საქველმოქმედო აქციები თუ ასე შემდეგ. ანუ მთელი იმ პროექტის მსვლელობის განმავლობაში იმდენად ბევრი აქტივობა დაუგროვდა, რომ აი სანამ თბილისში ჩავიდოდა და სანამ შედეგები გახდებოდა ცნობილი, მანამდე წინასწარმეტყველებდით, რომ აი შაკო გახდებოდა საქართველოს საუკეთესო მოხალისე. იმდენად აქტიური ახალგაზრდა არის და იმდენად ბევრ ადამიანს მისცა მაგალითი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს კარგი მოხალისე. შექმნა ქუთაისის ახალგაზრდული კლუბი, სადაც გააერთიანა ბევრი ქუთაისელი ახალგაზრდა, რომლებიც მასთან ერთად ახორციელებდნენ ამ პროექტებს აბსოლუტურად უხელფასოდ, ყოველგვარი რაღაც ფინანსური მოტივაციის გარეშე, თუმცა ახალგაზრდებს მართლა იმდენად შეეროდათ და მოსწონდათ ის საქმე, რასაც აკეთებდნენ, მართლა და წუწუნის გარეშე და პირიქით თავიანთ ფულს დებდნენ ხოლმე, ოღონდაც რაღაც გაეკეთებინათ. ძალიან ბევრი საქმე, გარდა იმისა, რომ მოხალისი ადამიანი და რაღაც პასუხისმგებლობა აიღო ჯგუფი, რომელიც მან შეკრება, ერთმანეთთან დაკავშირებული არიან ძალიან მჭიდროდ და ალბათ სამომავლოდ, უკვე როცა ფინანსებზე იქნება საქმე, ისინი მართლა ბევრ წარმატებულ პროექტს განახორციელებენ. მე მჯერა და მე შაკო ჯინჭარაძე იმისთვის არ გამომიყვია, რომ მასე მისი რეკლამა გამეკეთებინა, არა, უბრალოდ ვისაც აწუხებს კრეატიული აზრები და აქვს რაღაც წინადადებები, აუცილებლად უნდა მოგმართოთ ჩემი აზრით. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს ალაპარაკო, ამიტომ ბუნებრივია შემაჯამებელი გადაცემა არის, რა ხდება თქვენს სამსახურში, მაგრამ მოდით ახლა ჩვენ მოვისმინოთ მოსახლეობის გამოკითხვა, რომელიც ხათუნა კერკიტაძემ და ზაზა იმნაძემ მომზადეს და შემდეგ უკვე განაგრძოთ საუბარი. მე ოპერატორს თქო, რომ გამოკითხვა ჩაგვრთოს. ღონისძიებების ნამდვილად ვარ მოხარული, პედაგოგი ვარ მე თვითონ და პირიქით მოუწოდებ ყველას, რომ ასეთ ღონისძიებებში ჩაერთოს, ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. აი, ვის საღამოებში სურვები დაუშვათ ცნობილი ადამიანების სახელი? ნუ რამდენი გვყავს ცნობილი ადამიანები? თუნდაც ჩვენი ქალაქის ცნობილი ადამიანები, წარმომადგენლები, წერლები, შემოქმედები, თუნდაც შეიძლება რამდენადაც მე პედაგოგი ვარ, ძალიან ბევრი პედაგოგი ვიცი, რომელიც თვითონ არის შემოქმედი. აი შემოქმედი პედაგოგების საღამოც შეიძლება და გამართულიყო. ნამდვილად დიდი მნიშვნელობა აქვს ახლა ქალაქისთვის.
მაგრამ ეხლა სულ ერთია, ღონისძიება ვისიც იქნება. თავარია? იყოს. ჩატარდეს ქართული, რა თქმა უნდა. აუცილებელია განაცვალი კულტურული ის დაივიწყეს ყველანაირად ეს ქუთაისი და არაფერი აღარ მიმდინარეობს ისე რომ გაერთოს ადამიანი და რაღაცა მოისმინოს კულტურული რაც არის და მნიშვნელოვანია ნამდვილად და ეს სპორტის კუთხე ძალიან სპორტის კუთხითაც ახალგაზრდობისათვის ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდობისათვის მაინც საჭიროა ეს ყველაფერი და ეს ალბათ ყველაზე მეტად პოეტების საღამოს ვიზურებდი მართალია ქუთაისში ქალაქში ტარდება თვითონ ახალგაზრდა პოეტების საღამო, თუმცა თბილისიდან თუ მოვიწვევდით, უფრო კარგი იქნებოდა და აი სპორტსმენებთან დაკავშირებით ადგილობრივი ფეხბურთელობა დიდ ყურადღებას უთმობს სპორტსმენებს ამ კუთხეში რამდენად მნიშვნელოვანია. რა ვიცი, ალბათ მნიშვნელოვანია, როგორც სხვა ქალაქებში არის, ისე რომ გავრცელდეს ქუთაისშიც იგივე სპორტის სახეობები. მე მგონი მე მნიშვნელობა თუ მიენიჭება და უფრო გავრცელებული იქნება, უფრო კარგი იქნება. მნიშვნელოვანია, როგორ არ არის მნიშვნელოვანი ახლა კულტურული ცხოვრება მოზარდებისთვის, მოსახლეობისთვის, ყველასთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ვისურვებთ, რა თქმა უნდა და გვინდა, ძალიან გვინდა, რომ რაღაც იყოს, რომ ბავშვებიც გაერთონ და ჩვენც მოზარდები ესენი და ჩვენც მოსახლეობა, რა თქმა უნდა. უნდა ეწყობოდეს, რა თქმა უნდა, სპექტაკლი არ გავიდოდა, რო არ მენახა და პრემიერა არ ჩატარდებოდა, მაგრამ ეხა მეც მოვწყდი ამ ცხოვრებას, მაგრამ მაინც გული მწყდება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, პირველი ნომერი. ძალიან მოხარული ვარ, თუკი კულტურული საზოგადოება უფრო მაღალ დონეზე და წამოიწევს და ამასაც მსმენელი ეყოლება. მე მოხარული ვარ ვიდა. და თქვენ ვის საღამოს გამართვას უსურვებთ ქალაქში? თუკი თბილისის სიმფონიური მუსიკა ჩაატარებს რამე კულტურულ ღონისძიებას, მე მოხარული ვარ. დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას, რომ სპორტი განვითარდეს ქალაქ ქუთაისში და საერთოდ საქართველოში. მე თვითონ მწვნელი ვიყავი წყალში ხტომაში, აუში. ხო და მე რო აქ რო ყველაფერი დაიხურა ეს აუზები ყველაფერი და ეხლა ჩამოვედი და არ ხედავ რომ რაღაცას ყურადღებას აქცევდეს, რაღაცას ცურვას, ბავშვებმა ცურვა არ იცი. მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ეხლა იმდენად აღარ ეწყობა, როგორც მანამდე იყო. მანამდე როგორც მანამდე ეწყობა და ეხლა იმდენად აღარ არის ქალაქში უფრო ასეთი რა ღონისძიებები. და თქვენ ვის საღამოს ისურვებდით, რომ ჩატარდეს ქალაქში ან რა გინდათ, რომ განვითარდეს აი კულტურის კუთხე? გასკეთდება სასკეთ. თავის მე ახლა კონცერტებს მართავდნენ და ეხლა ისიც აღარ არის და ძალიან მოხარული ვიქნები, რომ გაგზელეს ასეთი ღონისძიებები, კონცერტები, რაღაცა მსახიობები ჩამოვიდნენ და მადლობა ზაზა ინაძეს და ხათუნა კირკიტაძეს და რაც მთავარია ძალიან დიდი მადლობა მოსახლეობის იმ ნაწილს, რომლებიც დაგვთანხმდნენ ინტერვიუზე და თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს. მე მესმის, რომ სოციალური ფონი ზოგადად ქვეყანაში ძალიან დაბალია და ამას მე პირველად არ ვაჟღერებ ამ ეთერიდან, მაგრამ სასიამოვნოა, როდესაც ადამიანები საზოგადოება გამოყოფს და ამბობს იმას, რომ აუცილებელია კულტურული ღონისძიებების ჩატარება და ეს არის ნომერი პირველი, რაც უნდა გააკეთდეს. მე ნამდვილად მჯერა ამ ადამიანების გულწრფელობის, იმიტომ რომ ქუთაისი მართლა არის ტრადიციული ქალაქი და ყოველთვის იყო სახელგანთქმული თავისი ძალიან საინტერესო ღონისძიებებით. მე ძალიან მოკლედ ჩამოთვლი თუ რაზე საუბრობდნენ ჩვენი ტელემაყურებლები, ჩვენი რესპონდენტები. კარგი იქნება, რომ იყოს კულტურული ღონისძიებები, დაივიწყეს და არადა მნიშვნელოვანია. პოეტების საღამო თუ იქნება, ძალიან კარგი იქნებაო, თუ გაკეთდებაო. ასევე ცნობილი ადამიანების შესახებ საინტერესო იქნება. ალბათ თავიანთი პროფესიების მიღმა მათ რა შეუძლიათ, ესეც რომ გააჟღერდესო. უნდა ეწყობოდეს სხვადასხვა საღამოები, ისევ გააჟღერდა სიმფონიური ორკესტრის შესრულებით მოვისმენდი, რომელიმე კონცერტსო აღნიშნა ერთ-ერთმა რესპონდენტმა. სპორტის განვითარება ქუთაისში უნდა მოხდეს და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თქვა ერთ-ერთმა რესპონდენტმა. საცურაო აუზის არქონობა გამოყო ერთ-ერთმა მწვრთნელმა და ბავშვებმა ცურვა არ იცი, ანუ ეს ნამდვილად დასანანია ქუთაისისთვის. არ არის ღონისძიებები, არ ტარდება და კონცერტებს მართავდნენ და ისიც
აღარ იმართება. აი ძალიან დასანანია იმ ფონზე, როდესაც თქვენ საუბრობთ 2015 წელში, თუ რამდენი ღონისძიება გაიმართა, რამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და თქვენ სხვადასხვა ასაკის ადამიანები დაასახელეთ, მაინც გარკვეული ნაწილი არ არის ინფორმირებული იმის შესახებ, თუ რა ხდება ქალაქში და ბუნებრივია ისინი თავისთავად ვერ ერთვებიან და არ არიან მონაწილეები. Თუ შეიძლება რომ გააკეთოთ კომენტარი, რატომ არის ეს რაღაც უთავსებლობა დაგაკეთებათ. Я хотела бы, эхла მე უბრალოდ გავაკეთებ აი ჩამონათვალს იმ ღონისძიებებისა, რომელიც ჩემმა სამსახურმა გასწია ერთი წლის განმავლობაში. Так вот, ეს იქნება არასრული, აი მხოლოდ აი ეს მსხვილი ღონისძიებებს ვიტყვი და ნამდვილად გულსა ტკენი არის, როდესაც აი ქალბატონი აღნიშნავს, რომ აი არის ნაკლებობა კონცერტების გამართვისო, აი თბილისის სიმფონიური ორკესტრისო დიდი სიამოვნებით მოუსმენი არა და იყვნენ ჩვენთან სტუმრად ჩამოსულები და არა და რამოდენიმე კონცერტი იყო საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი და ქალაქში ძალიან დიდი გამოხმაურებაც მოყვა ამას, მაგრამ ეტობა ქალბატონმა ალბათ ვერ გაიგო და ინფორმაციის ნაკლებობა იყო. არა, გეთანხმები, ინფორმირება არ ხდება და ძირითადი ნაწილის არ ხდება. და მე თანხმებით ალბათ. და ეს არის დასანანი, აქ არ იყო კრიტიკა, რასაც ასევე მივესალმები, უკაცრავად ქალბატონ მაია, ასევე მივესალმები, მაგრამ ეს იყო უბრალოდ სინანული. სინანული რაც გასაგებია. დიახ, ნუ ეხლა რაც შეეხება აი სიმფონიურ ორკესტრს, რაღაც იყო საუბარი, თქვენ იცით რომ ჩატარდა ჩვენთან გია ყანჩელის საიუბილეო საღამო 80-ის საკანონზე და რა თქმა უნდა ჯასუხ კახიძის ხსოვნის საღამო. ეს იყო ფაქტიურად კონცერტები, რომელზედაც ბილეთის შოვა იყო ძალიან რთული, იმიტომ რომ იმდენად მაღალი იყო მსურველ და დასწრების სურვილი ჩვენი მოსახლეობის. ნუ ამის პირობას გავძლევთ რომ მომდენო წელს უფრო აქტიური იქნება ეს ყველაფერი და მიეცემა ყველა საშუალება რომ დაესწროს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ისე ნიკო რაჭველის ჩამოყვანა, ნუ ბოლომდე არ ვიტყვი ყველაფერს, მე მაინც სიურპრიზად დაარჩეს და მინდა შემდეგ ისე. მაგრამ კარგია, თუ ვიტყვით, იმიტომ რომ აი ის საზოგადოება, ნაწილი საზოგადოებისა მიიღებს ინფორმაციას. დიახ, ნუ რა თქმა უნდა, იგეგმება ასეთი სამი კონცერტი, როგორც დაგეგმილი, საკმაოდ დიდი. არის დაგეგმილი ძალიან ბევრი ფესტივალები მომდევნო წელს. არის ასევე დაგეგმილი ძალიან ბევრი კონცერტები და რა თქმა უნდა, იმედი არის რომ ინფორმირებულობა უფრო იქნება გაზრდილი და თქვენი ტელევიზიას დაგეხმარება რა თქმა უნდა ამას გაშუქებაში და მოსახლეობას მიეცემა საშუალება ყველა აი ამ კონცერტის მონაწილე გახდეს და მათი ჩართულობა გაიზარდოს. ეხლა მინდა აი მოკლედ გავაკეთო აი იმ ღონისძიების ჩამოთვალი, რომელიც ჩვენ 2015 წელს ჩვენმა სამსახურმა გასწია. Ну, იცით, ახლა ტრადიციული არის ალბათ ჩვენთვის ყოველთვის ორმაისობა. Ну, ორმაისობას ყოველ წელიწად რაღაც ახალ სიახლეებს ვმატებ და გვინდა რაღაცა გასხოვებული იყოს და არ გავდეს წინა ორმაისობას და წელსაც იყო ასეთი მრავალფეროვნება, მოეწყო წიგნების ფესტივალი, პირველად ხოთაშორის ყვავილების ფესტივალი ცნობილ მევაღეს ზურაბ შევარდნაძის მონაწილეობით, მოეწყო გამოფენები, ელექტრონული მუსიკის საღამო, საცირკო წარმოდგენები, საავტომობილო რბოლა და ასე შემდეგ. აგრეთვე ჩვენი სამსახური ცდილობს ყველა ფენას, ყველა საზოგადოებას ის ყველა ნაწეს იქნება ეს ლიტერატორები, იქნება ეს მხატვრები, კომპოზიტორები, შემსრულებლები მხარში დაუდგეს და შეძების დაგვარად მათი წახალისება და მათი მხარდაჭერა უზრუნველყოს. ჩვენთან ახლა ქალაქში გამოდის ჟურნალი განთიადი და განთიადს მიენიჭა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და ჩვენ ვაფინანსებთ ჟურნალის გამოცემას, ასევე ვაფინანსებთ წვანე ყავილას გამოცემას, ვაფინანსებთ უქიმერიონის გამოცემას. წელს გამოიცა მრავალი პოეტისა და მწერლის წიგნები, ქალბატონი ცირაშალაშვილის, ნინო გვენცაძის, ლია გვენეტაძის, პაატა მილორავა, ზურაბ ჯავახაძის, სიმონ არველაძის წიგნები. ვაწყობ შეხვედრას და საღამოებს როგორც ცნობილ მწერლებთან, ასევე და პოეტებთან, ასევე ახალგაზრდა შემოქმედებთან. გაზაფხულზე ჩატარდა კოლაუნაძირაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო, ასევე გავხსნით მემორიალური დაფა იმ სახლზე, სადაც ცხოვრობდა ბატონი რეზო ჩხეიძე და მოეწყო ამ სახლში რეჟისორის ცხოვრების ამსახველი ფილმების ჩვენება და ფოტო გამოფენა. თბილისის ხელოვნების მუზეუმში გავუკეთეთ ორგანიზება ქუთაისელი მხატვარი ვიტალი კაპანაძის გამოფენას. ტრადიციულად ვაწყობთ მხატვართა საშობაო, საგაზაფხულო და შემაჯამებელ გამოფენებს, ასევე ეწყობა მხატვართა საიუბილეო გამოფენები. უყურადღებოთ
არკვტოებთ არც ქუთაისელ მხატვრებს, არც მსახიობებს და მათ უნიშნავთ სტიპენდიებს, ენიშნებათ ვაზრებთ საჩუქრებს სხვადასხვა თარიღებთან დაკავშირებით. ქალაქის ძველ უბანში გაიხსნა ჯაზის ქუჩა, რომელიც საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს. იმართება ზაფხულის საღამოები, კონცერტები ღია ცის ქვეშ, აგრეთვე იყო ფედერიკო ფელინის ფილმების ჩვენება ზაფხულში და ბევრი იყო საერთაშორისო საკმაოდ აქტიურად იყვნენ მოსულები. ხარდაზონი ამის თქმა დიდი არის, საკმაოდ დიდი არის ჩამონათვალი, რა ერო ყველა ჩამოთვალა. დიახ, მაგრამ ფაქტი რომ სამწუხარო არის, რომ ჩართულობა არის ნაკრები და იმედია ხა ჩვენ ვიმუშავთ იმაზე, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს სად როდის რატარდება, რომ მათი ჩართულობა იყოს გაზრდილი და მათაც ვთხოვთ აქტიურად ადევნონ ყურადღორი, ესე იგი აი თქვენთან ჩვენ აფიშა მიმდინარეობს, ტელე აფიშა, სადაც ჩვენ ვაკეთებთ ანონს, ვაანონსებთ როდის რა ღონისძიებები ტარდება და ვთხოვთ რომ ორი მიადევნონ რაც გაკეთდა, იმიტომ რომ მე მახსოვს ტელე აფიშა, რომელიც აი ბავშვობაში მახსოვს ტელე აფიშა, რომელსაც ძალიან ყურადღებით უსმენდით, პატარები რომ ვიყავით, სად რა ხდებოდა, შემდეგ წავსულიყავით და მიგვეყო იქიდან რაც შეიძლება მეტი სარგებელი. ამიტომ მე მგონი რომ ესე ძალიან კარგი საქმეა. და ჩვენ კონცერტებს როდესაც ვატარებთ და გეკმოთ, ვცდილობთ ყველა გემოვნების მაყურებლის სურვილი დავაკმაყოფილოთ. სიმფონიური ორკესტრი, კლასიკური მუსიკის საღამოები იყო, იმართება ასევე საესტრადო მუსიკა იყო, ჩვენთან ჩამოსულები ხა გია ბაღაშვილი და ქუჩის მუსიკოსების კონცერტი. აი გუშინ იყო ლეგენდარული ორერა, აი ხვალ იქნება ბატონ გურანდა გაბუნიას საღამო იქნება. გარდა ამისა კიდევ აი წლის დასასრულამდე ალბათ აბესალომთა ეთერის პრემიერა გამართება ოპერის თეატრში, მარჯანიშვილების თეატრი გვეწოვა კიდევ სტუმრად აი ამ თვეში. Ну, არის საკმაოდ ბევრი ღონისძიებები, რომელსაც დაგეგმებები, ღონისძიები კიდევ სახალხო ღონისძიებები რომ ჩავთვალო ჯერჯერობით და ამიტომ უფრო მეტად ალბათ ინფორმირებულობის რაღაც ნაკლებობა მიუხედავად იმისა, რომ ტელეკომპანია რიანი თქვენს გვერდით არის, მაინც ალბათ კიდე უნდა იყოს დამატებით მიწოდებული, იმიტომ რომ ჩვენ ამის საშუალება ნამდვილად გაგვაჩნია აი ამ ტრიბუნიდან. ქალბატონმა დიდი მადლობა, ქალბატონმა აი ისევ დაგებრუნდებით, თუკი რა თქმა უნდა საეთერო დრო ამის საშუალებას მოგცემს. ქალბატონმა თქვენს სპორტის შესახებ, როდესაც საუბრობთ, სხვადასხვა სახეობები მაინტერესებს, რა დღეშია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მშობლებისგან გვესმის, რომ მე მინდა შევიყვანო კონკრეტულად აი ამ სახეობაში, არ დავასახელებ გამიზნულად, მაგრამ იქ არ არის მოწესრიგებული ბოლომდე, ინფრასტრუქტურა არ არის იმ დონეზე, როგორც საჭიროა და ბავშვები ვერ ივარჯიშებენ და ბუნებრივია თუ კი არ ივარჯიშეს ბავშვებმა ისინი წარმატებებს ნაკლებად მიაღწევენ, რადგანაც უკვე ისე წავიდა და განვითარდა ქვეყანა და მე საზღურებს გარეთ არსებული მდგომარეობაც მაქვს ხედველობაში, რომ 5 საათიანი ვარჯიში, 6 საათიანი ვარჯიში, მაშინ როდესაც ქუთაისში სხვადასხვა სახეობებში 1 საათი სავარჯიშო დრო და საშუალება არ გააჩნიათ, იმიტომ რომ გარემო არ არის შექმნილი. აი სპორტის ამ სახეობებისთვის იგეგმება თუ არა რაიმე მომავალ წელს და შემდეგ უკვე დანარჩენზე თქვენ. მე პრობლემის აღმოფხვრის კუთხით მაინტერესებს რა ხდება. მინდა გავიზია, რომ იმ ტელემაყურებლის სურვილი და ამავდროულად სინანულით და გარკვეულწილად პრობლემის დასმას რაც შეეხებოდა წყლის სპორტის, ანუ საცურაო აუზის პრობლემას ქუთაისში და უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის სწორედ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა მაშინ, როდესაც ტრადიციულად ქუთაისი ცნობილი იყო ამ სპორტის ამ სახეობით. დღეს ჩვენ და სამწუხაროდ ქალაქს არ აქვს არც ერთი მუნიციპალური საცურაო აუზი, სადაც ჩვენი ახალგაზრდები შეძლებდნენ, ივარჯიშებდნენ და სპორტის ამ საინტერესო სახეობაში თავიანთი წარმატებები დასახელებდნენ ქალაქს. და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ წარმატებები, ეს არის ამავდროულად ჩამთელობა, როდესაც ქალაქში არსებობს ინფრასტრუქტურა საცურაო აუზები, რომლებიც ძალიან საჭირო და აუცილებელი არის. სამწუხაროდ ეს ინფრასტრუქტურა თითქმის მთლიანად მოშლილი არის, მაგრამ მე მივიცი, რომ მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა მასეთ, რომ ქალაქმა შეძლოს. ეს არ არის დაკავშირებული
ძალიან მცირე ფინანსებთან. მოგეხსენებათ, ქალაქში არის რამდენიმე უკვე მწყობრიდან გამოსული საცურაო აუზი, მაგრამ ის იმდენად ამორტიზირებულია და იმდენად მოძველებული არის, ამბობენ, რომ უმჯობესია არის ეს ახალი საცურაო აუზი გაკეთდეს, ვიდრე მათ რეაბილიტაციაზე და აღდგენაზე იყოს საუბარი. ამ კუთხით ვიცით, რომ მიმდინარეობს ჯელობები, მუშაობა და არის ამავდროულად განწყობა და მზაობა იმისა, რომ უახლოეს მომავალში ქალაქს ჰქონდეს საცურაო აუზი და აბსოლუტურად ეს ერთხელ კიდევ ვიზიარებ იმ მოქალაქის განწყობას, ყოფილი თუ ყოფილი მწვრთნელის განსაკუთრებით მტკივნეული არის, განსაკუთრებით მტკივნეული არის ის მწვრთნელია, ეს მწვრთნელი არის მოქმედი თუ ყოფილი, მისთვის ეს არის მთელი ცხოვრება, მისთვის შინაგანად არის ეს ცხოვრება და ძალიან განიცდის, როდესაც იმ სახეობაში სადაც თავად მთელი ცხოვრება გაატარა, თითქმის ხედავს, რომ საქმე ვერ მიდის ისე, როგორც უნდა მიდიოდეს. არა მხოლოდ საცურაო აუზებში ჩვენ თვალს ვერ დავხუჭავთ და ვერ ვიტყვით, რომ ჩვენ ზოგადად მატერიალურ-ტექნიკური ბაზა გვაქვს თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში. გაცილებით უკეთესია შეიძლება, რაც წლების წინ იყო, მაგრამ ეს მაინც არ არის ის, რაც აუცილებელი არის დიდი სპორტისათვის და რაც აუცილებელია იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი წარმატებები იქნეს მიღწეული, როდესაც უცხოელი სპორტსმენები ჩამოდიან და ნახულობენ ჩვენ სპორტულ ბაზებს და იმ სპორტულ სკოლებს, სადაც ამდენი წარმატებების შემსწრენი ხდებით და შემდეგ ნახულობენ იმ სპორტსმენების წარმატებებს, გაოცებული არიან თავად. მე მახსოვს წლის დასაწყისში ჩვენ დასტუმრად იყვნენ კრივის ფედერაციიდან თურქეთიდან სტუმრები და როდესაც მათ ნახეს ჩვენი სკოლა და ნახეს შემდეგ ჩვენი სპორტსმენები, თქოს ჩვენ რომ ჩავართ თურქეთში, არ ვიცით რას უზამთ ჩვენ სპორტსმენებს, ჩვენ მათ რას პირობებში ვავარჯიშებთო და აქ რა პირობებში ვარჯიშობენ და მაინც ამხელა წარმატებები არისო. მაგრამ ეს ეტაპობრივად უნდა მოხდეს. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ერთ ბაშად ერთი ხელის მოსმით ჩვენმა ბიუჯეტმა შეძლოს თავის თავზე აიღოს, რომ ყველა სპორტული სკოლა, ყველა ბაზა საუკეთესო მდგომარეობაში მოიყვანოს. ყოველწლიურად ხდება ეტაპობრივად განახლება სხვადასხვა სპორტული ბაზების, მათი გადაიარაღება და ბუნებრივია, დაგეგმილი არის ეს მომავალ წელსაც. ჩვენ ვიცით უკვე, რომ გვაქვს არაჩვეულებრივი და ერთ-ერთი საუკეთესო ბაზა რაგბის, რომელზედაც 2017 წელში მსოფლიო ჩემპიონატის ერთ-ერთი ქვეჯგუფი სწორედ აქ ქუთაისში გაიმართება და ეს არის მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ცნობადობისა და პოპულარიზაციის კუთხით, ამავდროულად ეს არის ძალიან გამართული ინფრასტრუქტურა, ეს არის ძალიან ბევრი უცხოელი სტუმარი და ასეთი ტიპის სტადიონები და მოედნები ძალიან პოზიტიურად და დადებითად აისახება ეკონომიკის განვითარებაზეც, რომლიდან ტურიზმი და შემოსული სტუმარი პირდაპირ კავშირში არის ქალაქის ეკონომიკის განვითარებასთან და შემოსულობებისა და მოსახლეობის კეთილდღეობასთან. ეხლა მაინც დაუბრუნდები ძირითადში იმ ღონისძიებებს, აქ იყო საუბარი იმაზე, რომ კარგი იქნება უფრო ხშირად ტარდებოდეს სხვადასხვა ღონისძიებები და გარკვეულწილად კულტურასთან მიმართებაში ამაზე უკვე გაცემული იქნა პასუხი და მართლაც ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება სხვადასხვა სფეროში, თუმცა ამავდროულად გარკვეულწილად ჩვენ თვითკრიტიკულები უნდა ვიყოთ და უნდა ვაღიაროთ, რომ აუცილებელი არის მოსახლეობამდე იქნეს მიტანილი ის დაგეგმილი ღონისძიებები, ეს იქნება სპორტული ღონისძიება თუ ეს იქნება კულტურული ღონისძიება, რომელიც ქალაქში ტარდება, რათა გაიზარდოს მათი ჩართულობა. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ არ დარჩება ქალაქის თეატრებში თუ სპორტის სასახლეში ცარიელი ადგილები, თუ კი მოსახლეობა სრულად იქნება ინფორმირებული აი იმ ღონისძიებების შესახებ, რომლებიც ტარდება სპორტის სფეროსა თუ კულტურის სფეროსა. ამ მიმართულებით მომავალი წლისათვის გაცილებით მეტი სამუშაო გვაქვს და ეს კრიტიკა ძალიან ჯანსაღად უნდა მივიღოთ. ეს კრიტიკა არ ყოფილა იმის მიმართ, რომ არ ტარდება. ეს თუ კი მოსახლეობა ვერ გებულობს, რომ ტარდება, ეს გაცილებით კიდევ უფრო უარესი არის, როდესაც ბიუჯეტის თანხა იხარჯება, როდესაც ტარდება ღონისძიებები, მისი მოსარგებლე უნდა იყოს ჩვენი ქალაქის მოსახლეობა, საზოგადოება უნდა იყოს მისი მოსარგებლე და ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მოვალეობა სწორედ ისიც არის, რომ მივიტანოთ მოსახლეობამდე, მივიტანოთ საზოგადოებამდე იმ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია, რომელიც ტარდება. ახლა ძალიან მოკლედ მე ვიცი, რომ ჩვენ დროში ვართ შეზღუდული იმ ღონისძიებების შესახებ, ზოგადად რაც ხორციელდებოდა სპორტის მიმართულებით, ეს იყო სხვადასხვა ადგილობრივი თუ საერთაშორისო დონის ტურნირები, რომელიც 2015 წელში ჩატარდა. კერძოდ ეს იყო აფხაზავასა და ილია ბობოხიძის სახელობის საერთაშორისო ტურნირი ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში, ეს იყო ტურნირები ჭადრა
ჭადრაკში, ჩირაძის მემორიალური ტურნირი ჭადრაკში, გოგონებსა და ვაჟებს შორის, მაია ჩიბურდანიძის სახელობის საერთაშორისო ტურნირი, რომელიც ძალიან წარმატებულად შედგა და გაიმართა. ეს იყო საქალაქო ღია პირველობა კარატეში, აკაკი კაკაურიძის სახელობის საერთაშორისო ტურნირი კრივში, კოლია ქვარიანის სახელობის ტურნირი ალპინია და რეგატა კანოეთი და კაიაკით ნიჩბოსნობაში, იყო აკაკი კიბურძალის სხსონისადმი მიძღვნილი ტურნირი ძიუდოში. მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რომ გაიხსნა კერძოდ დერიუგინისა და გრძელიძის ვარსკვლავები და საზოგადოებამ პატივი მიაგო ამ სპორტის მართლაც და ვარსკვლავებს. გაიხსნა საკანდელიძის მემორიალური დაფა და ამავდროულად ბიუსტი დაიდგა ოლიმპიურ სკვერში, რომელ ჩვენ უნდა ვასწავლოთ ჩვენს მომავალ თაობას, ჩვენს ახალგაზრდებს, რომ ჩვენ პატივს ჩემთ იმ ადამიანებს, ვინც შექმნა ჩვენი ისტორია არამარტო კულტურაში, არამედ სპორტში, სხვადასხვა მეცნიერებაში თუ ასე შემდეგ. და ამიტომ მსგავსი ტიპის ღონისძიებები, როდესაც ჩვენ გვაქვს საიუბილეო შეხვედრები, ვარსკვლავების გახსნა თუ მემორიალური დაფების გახსნა, ეს არის გარკვეულწილად ესეც მოტივაცია იმისა, რომ ახალგაზრდები კიდე უფრო აქტიურად ჩაერთნონ სხვადასხვა ღონისძიებებსა თუ სპორტულ ღონისძიებებში. ამავდროულად ძალიან საინტერესო იყო 2015 წელში, ეს იყო კვირეული სპორტული, რომელშიც მონაწილეობას ღებულობდნენ ადმინისტრაციული ერთეულები, ეს იყო ადმინისტრაციული ერთეულების შორის კვირეული სპორტის სხვადასხვა სახეობებში. ეს იყო ძალიან საინტერესო და ფაქტურად აღსდგა ის გარკვეულწილად წლების წინანდელი ტრადიცია, როდესაც მაშინ სპარტაკია დაეწოდებოდა ამას და მაშინ ეგრეთებული მუნიციპალიტეტებს შორის იმართებოდა. დღეს ესენი ადმინისტრაციული ერთეულების სახით არიან წარმოდგენილი და მომავალი წლის ჩვენ კიდევ უფრო ვაპირებთ გავზარდოთ სპორტის ის სახეობები, რომლებშიც მონაწილეობას მიიღებს ჩვენი მოსახლეობა. ეს არის მოყვარულთა დონეზე და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მაშინ ძირითადად ჩვენი საზოგადოება და ჩვენი მოსახლეობა არის ჩართული და ეს არის სპორტის სახეობის პოპულარიზაცია. ეხლა მიმდინარეობს უკვე, დაიწყო, ეს არის ორგანიზაციებს შორის ტურნირი მინი ფეხბურთი, საკმაოდ საინტერესო მიმდინარეობს, ვიცით რომ მონაწილეობდა თქვენი გუნდიც აი ამ ღონისძიებაში. ოლიმპიური სისტემა არის და ბუნებრივია დამარცხებულს უკვე შანსი აღარ ეძლევა, რომ შემდეგ, მაგრამ სამომავლოდ სამაგრეთ ის იქნება კარგი მისათვის, რომ უფრო კარგად მოემზადებიან ის გუნდები, რომლებიც ფინალამდე ვერ მივიდნენ. მაგრამ ქავტურმანან ახლა ჩვენ რადგანაც მივედით აქამდე, ცოტა ვიხუმრეთ კიდეც, როდესაც გენდერზე ვსაუბრობთ და ჩემს გადაცემაში ხშირად არის გენდერზე საუბარი, ალბათ უნდა გაითვალისწინოთ ქალბატონების მონაწილეობა სპორტის სხვადასხვა სახეობებში, თუნდაც ორგანიზაციების მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს ახლა და საპილოტე პროექტი არის, რომელიც ახლა წელს და უნდა ვაღიაროთ, რომ ფეხბურთი ეს არის ყველაზე არ ვიცი, შეიძლება მეწყვილები და ყველა თამაშობს ფეხბურთს, მამაკაცებიც და ქალებიც აღარ ამბობენ უკვე უარს ფეხბურთის თამაშზე და ყოველ შემთხვევაში აქტიური მაყურებლები არიან მაინც და ძალიან დიდი პოპულარობით და გულშემატკივრები არიან ფეხბურთის. თუმცა ჩვენ როდესაც ჰქონდა სპორტული კვირეული, იქ ქალები ჩართული იყვნენ, ეს ჭადრაკი იყო, ეს ძლევასნობა იყო და აქტიურად ღებულობდნენ მონაწილეობას, ვისაც სურვილი ჰქონდა, თუმცა სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ დიდად არ რეაქტიურებს ამ შემთხვევაში ქალბატონები. ალბათ დადგებათ, რომ ისინი კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთვებიან სხვადასხვა ტურნირებში. ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამა ითვალისწინებს სოციალურ მუხლებს. კერძოდ, ეს არის სოციალური დახმარება გარდაცვლილი სპორტსმენების ოჯახებისადმი, ასაკოვანი სპორტსმენებისადმი და დამსახურებული ადამიანებისადმი, ასევე საიუბილეო საღამოებისა თუ დაჯილდოების მოწყობა. არის თვითმმართველობის მერიის სტიპენდიები წარმატებული სპორტსმენებისათვის, სტიპენდიები ოლიმპიელებისათვის და ბოლოს ვიტყვი ასევე, რომ უკვე შექმნილი არის კომისია, ეს ტრადიციად არის უკვე, ყოველწლიურად ხდება საუკეთესო ათეულის გამოვლენა მთელი წლის შედეგების მიხედვით, უკვე ჩვენ მუშაობთ ამაზე და 29 დეკემბერს დავაანონსებ ბარემ წინასწარ ჩვენ გეგმავთ შემაჯამებელ შეხვედრა სპორტულ საზოგადოებასთან, სადაც დასახელდება ის 10 საუკეთესო სპორტსმენი და 2 საუკეთესო გუნდი თავიანთი მაჩვენებლებით, ამავდროულად დასახელდება წლის საუკეთესო სპორტსმენი და ამავდროულად ახალი 2016 წლის დადგომას მიულოცავთ მთლიანად სპორტულ საზოგადოებას და საკმაოდ საინტერესო ღონისძიება იქნება ეს ღონისძიება. გასაგებია, თამარ, უნდა შეგეკითხოთ ახსენა ერთ-ერთმა რესპონდენტმა ახალგაზრდა პოეტების
ერთი საღამო და აი უკმარისობის განცდა ჰქონდა ჩვენს რესპონდენტს შეიძლება ამის შესახებ მოგვითხრათ როგორი თქვენ საკაც სინანული ამ შემთხვევაში თორ არაერთი მონიზება მოეწყო როგორც მე ვიცი დავეთახმები ქალბატონ მალენას და ქალბატონ მაიას მართლა ძალიან ბევრი ღონისძიება ხორცელდება და ცოტა გულსატკენია ხოლმე როდესაც საზოგადოებამდე არ მიდის ხოლმე ეს ინფორმაცია და აქ ბრალეულობა საზოგადოების არანაირად არ არის რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით. უბრალოდ არამარტო ჩვენი განყოფილების მიერ სტუდენტური თვითმმართველობა მუშაობს ამ პრივატურად, დიახ, სხვადასხვა ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფები და არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომელთა როლიც რა თქმა უნდა აუცილებლად აღსანიშნავია, რომლებსაც ჩამოვყავთ ხოლმე თბილისელი და სხვა რაიონის წარმომადგენელი პოეტები და მართავენ პოეზიის საღამოებს. ასევე მინდა გითხრათ ერთი ფაქტორი, როდესაც მუნიციპალიტეტებში, ანუ ტერიტორიულ ორგანოებში მცხოვრები ადამიანები ხშირად აღნიშნავდნენ, რომ ღონისძიებები ხორცელდება ძირითადად ცენტრში და ჩვენ ზოგჯერ არ გვაქვს ხელმისაწვდომობა სხვადასხვა ღონისძიებებზე დასწრების, ამიტომ გადავწყვიტეთ ზაფხულში გაგვეკეთებინა კინოჩვენებები მათთვის, ანუ ერთი კინოჩვენება კულტურის განყოფილებამ ჩაატარა ქალაქის ცენტრალურ უბანში, რომელიც ფელმის კვირეული იყო და საკმაოდ ისეთი დიდი, ანუ დაწვიტეთ თქვენ გარეუბნები, მაგრამ ანუ დასწრება საკმაოდ მაღალი იყო ამ აღნიშნულ ფელმის კვირეულზე, მაგრამ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ მისული ყავით გარეუბნებში იქ მიგვეტანა ღია კინოჩვენებები მოგვეწყო, ასე ვთქვათ, მივიტანეთ სავარძლები, აპარატურა, შევქმნით რაღაც შესაბამისი გარემო, თუმცა ზოგჯერ აღმოჩნდებოდით ხოლმე ისეთი პრობლემების წინაშე, როგორც არის, აი მხოლოდ ძალიან პატარა ბავშვები მოდიოდნენ ხოლმე საყურებლად და შემდეგ გვიწევდა ხოლმე ესეთი დაანონსებული ფილმის შეცვლა, რაღაც საბავშვო ფილმებით გასაგებია. მოდით ახლა ჩვენ იგივე რო არ გამოგვივიდეს წინ საახალწლო დღეები გვაქვს. დავაანონსოთ რა ხდება საახალწლოდ, რა ღონისძიებები არის დაგეგმილი, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ფაქტურად დრო იწურება და თუ შეიძლება გითხრათ როგორც თქვენთან, ასევე თქვენთან დააანონსოთ, დიახ. ჩვენც ვგეგმავთ წლის შემაჯამებელ ღონისძიებას, სადაც მოვიწევთ ფართო საზოგადოებას, NGO სექტორს, მედიას, რომლებსაც წარუდგენთ წლის ანგარიშს, ანუ მთელი წლის განმავლობაში რა გააკეთა ახალგაზრდულმა განყოფილებამ. შემდეგ უკვე 20-21-მაში ვაკეთებთ სპექტაკლებს სოციალურად დაუცველი ახალგაზრდებისათვის. ასევე ვაპირებთ ქალაქის ცენტრალურ უბანში ერთ-ერთი ქუჩის გადაკეტვა, სადაც ბავშვები მოხატავენ ქუჩას, ან მათ გვინდა, რომ მათ წინა საახალწლო განწყობა შეუქმნათ. და ბავშვებს ეცოდინებათ ამ შესახებ. კი, სოციალურად დაუცველი ბავშვები, მრავალშვილიანი ოჯახის წარმომადგენლები და ასევე ნებისმიერი ბავშვი, რომელსაც სურვილი ექნება თავის თანატოლთან ერთად მოვიდეს, მოხატოს ქუჩა, გვეყოლებიან ანიმატორები, გვექნება სახის მოხატვის საშუალებაც და მოკლედ ბავშვებისთვის ყველანაირად შევეცდებით, რომ სასურველი გარემო შევქმნათ, ხოლო ახლა ეწყის ღონისძიებას, რაც შეეხება კულტურა, ხო? კი ბატონო, ხალხი ძალიან მოკლედ. ახალი წლის ღონისძიებები ჩვენთან დაიწყება, ეს რო თქვა აღნიშნო 30 დეკემბრიდან. ჩვენ ისევ ტრადიციულად ვიცოთ სახალხო ბაზრობაზე, სადაც რომელიც შეტარდება ქალაქის რეაბილიტირებულ უბანში, აქ განთავსდება ტენტები, სადაც მოეწყობა ხელნაკეთი სახალხო სუვენირები იქნება, ეს ჩანთები იქნება, ხალხური რეწვის ნიმუშების თეკა იქნება თუ სხვა ხელნაკეთი ნივთების გაყიდვა. გარდა ამისა, ჩვენ ასევე ვეპატიჟებით კაფეების მფლობელებს აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში და მოაწონ, ესე იგი, თავისი ნაწარმის ნუგბარის გაყიდვა, საახალწო გაყიდვა. ასევე გამართება გასაბერი გასართობი ატრაქციონები ბავშვებისათვის იქნება, ეს 30-ში, 31-ში დაც გაგრძელდება, აი ეს ღონისძიებები. 31-ში შემდეგ იქნება თოვლის ბაბუის მსვლელობა, რომელიც შემდეგ უკვე გოზინახს და ორიგებს ბავშვებს და საჩუქრებს. რა თქმა უნდა, ყველა იქნება ნიღვების თეატრის წარმოდგენა. გარდა ამისა, 31-ში და რა თქმა უნდა, ყველაფერი დასრულდება დიდი გალა კონცერტით, რომელიც ჩვენ უკვე სცენით და აპარატურით გვეხმარება კულტურის სამინისტრო, რომელიც ასევე გამოაგზავნა ჩვენთან ჯგუფი ეგარი, რომელიც წარმართავს 2 საათიან კონცერტს და დასრულდება 12 საათზე, ნუ სკანდიოზული ფეიერვერკი იქნება, რა თქმა უნდა, და მრავალჟამიერი, რომელსაც შეასრულებს ჩვენი ფოლკლორის ანსამბლი.
Kutaisis municipalitatis meris, kulturis, sportis, ganatlebis, zaktadatsus, ahalgazrdobis, sakmeta, samsahuris aromadgenlebi, uprosis muadgilebi, maija murusidze da manemanagadze, da ahalgazrdobis, sakmeta, naqopilebis, uprosi, Tamar Nikolaishvili, chven dges ver moaxerxet, saubari imis shesakheb, tu ra aris dagegmili, momoval 2016 tsalshi da es albat amas me ganzrakhar davitsqi amaze saubari, imitom ro bunebrevia dro arenairat aqveqopoda, ra შეიძლება შემდეგ უკვე ახალი წრე შემდეგ რაც შეიძლება დროულად მივაწოდოთ ინფორმაცია რათა ისინი ჩაერთვნონ საზოგადოება ჩაერთოს ყველა იმ პროცესში რაც თქვენს მიერ არის დაგეგმილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მადლობა ტელემაყურებლებს იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრაში.